გვენ დავბრუნდით სტუდიაში ავტოტექ დათვალიერების თემაზე სამსჯელოთ ჩვენი სტუმრები არიან ზურა ბეჟაშვილი ავტოექსპერტი ირაკლი ზორია ფონდა პარტნიორობა საგზაო საგზაოობვისთვის დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის ფიქრობთ რომ ესეთი საინტერესო თემა შევთავაზეთ მაყურებლებს და კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად განვიხილავთ ამ თემას პირველ რიგში ალბათ მაყურებელს უნდა აუხსნათ რატომ არის საჭირო ავტოტექ დათვალიერება და რატომ გადაიდება ხოლმე ეს პერიოდულად წლიდან წლამდე Ирак ликисменти. Моგესამებით, აა, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მინდა თქვენ გადაგახალბოთ მოწვეულთვის, ასე რომ მაყურებელს. აა, თემაც ის არის ძალიან ესე რომ ვთქვა, აა, მოსახლეობასთან ცოტა მტკივნეული თემა. ეს რა თქმა უნდა მოსახლეობებთან, მაგრამ თუ დავაკვირდებით როგორც პროფესიონალები და ის ხალხი, ვთქვათ, ბათუმზურასთან აღვი, საგავართ მოწვეულები, ეს ძალიან კარგი თემაა ჩვენთვის და ყველა თითქოს მოსახლეობის, იმიტომ რომ თეთრბოლებან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის. ეს აიგზალო 2004 წელს და აიგზალა იმისთვის, რომ უბრალოდ კორუფცია არსებობდა მაშინ ქვეყანაში და მაშინ ნამდვილად თავდადა თქოს კორუფციაა ეგზალა, მაგრამ დღესდღეობით ვფიქრობ, რომ კორუფცია მართლა არსებობს საქართველოსში და კარგი იქნება თუ თეთრბოლში შემოვიდოდა, მაგრამ გადაიჭრია. ტექნიკურად ეხა რო დაიწყო საუბარი თუ რატო დაリスვის, ეს ძალიან ბევრს აგართმევს. ის არის ძალიან კარგი ტიტული ავტომანქანის მწღოლისათვის ასო მგზავრისათვის. იმიტომ რომ არსებობს ბევრი რეგი ესე რომ ვთქვათ, კანამდებობაზე ჩადებული კარგი ასპექტები. ჩვენ დათვალიერებს ესე რომ ვთქვათ კომპონენტები ევროსაბჭოს სტანდარტებით კონტროლდებოდა 2020 წლამდე. თუ ამ ამით გავაგზავნით ევროსაბჭოს სტანდარტებით, შესაძლებელია რომ კიდევ დაიხვეწოს, მაგრამ ახლა ზოგ გონია, ნუ იყო ტელევიზიაში გაშუქებული, ისეთი რაღაცა რო თუ შემოვატარეთ თავალიერება და მაინც და მაინც ევრო ევროკავშირის კანდატებით ეს დააწყובה მოსახლეობას, ყველა ჩვენთანგანაც დააწყובה. ეს ასე არაზუსტ არ მოხდება, ამიტომ თვითონ ევროკავშირის ქვეყნებში მის ზეთა თავალიერება თავის როზე მიიღო და აგრძელებენ. ეს მოხდა ეტაპობრივად. ანუ ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად და ამაზე შეგვიძლია გადაცემს განმავლობაში კიდევაც ვისაუბროთ რა და რაკომპონენტებია და аger batoni zurat albat gaavde. Chemiri gimob. Da detalurat ar gaqvebi, amis amazesavsavpart nimde zalian bevtus tagvartmos da. Ano mosakhleobas ratkmaunda ainteresebses, ra ari tegdatoliereba, tomsa bevrma itsis. Rishtvis ari sajiro, ari sajiro tu arada, tu sajiro nu da davasalputot, kho. Tegdatoliereba ratkmaunda tel'evropashi ari, tomsa akve vitqro amerikis zalian bevshtatshi ar ari tegdatoliereba, tu tken aratsanuebt biznes. თუ ეხლა სამზავრო ავტობუსით ანუ ძღოლი არის სამზავრო ავტობუსის ან სატვირთო, მაშინ აუცილებლად ან ტაქსი თუ აღ. ეხლა რა შეიძლება? როდესაც ჩვენ გავიაზრეთ ეს დათვალიერება, თავუშოთ დაინერგა ეს სპექტაკლები, თუმცა მანამდე ძალიან დიდი გზა გვა გასავლელი ინფრასტრუქტურა არის აბსოლუტურად. რა რა აი თავარი სადგურებია ამ გზაზე, ანუ რა უნდა გავიაზროთ რომ მივიდეთ იმ ეტაპამდე, როცა არცოდეთ დათვალიერებისთვის მზად იქნებით. იცით რა, შეიძლებოდა რომ პირდაპირ ყოფილიყო და მიეღოთ ეს კანონები და დათვალიერება, მაგრამ жересетი, ჯერ მზად არ ვართ ამისთვის, თუმცა არის რამოდენიმე ობიექტი, რომელიც, რომელსაც შეუძლია ეს ყველაფერი გააკეთოს და აუცილებლად ეს ეტაპობრივად უნდა გააკეთეს, იმიტომ რომ ყველა ერდროულა და ერთთვეში და ერთკვირაში ვერ გაატარებენ ეს ერთით. მაგრამ მე მაინც დაუბრუნდები იმას რითის დავიწყე, ანუ ეგ დათვალიერება гаია რა ავტომობილმა, აი თქვენმა ავტომობილმა და მეორე დღეს გადაიწვა natura. ვინ არის გასაგები? ან როგორ უნდა როგორ ხდება მონიტორინგი? ა ხოდა ზუდათ მაგაშია საქმე პატრული ამას ამოწმებს ანუ თქვენ ხართ პასუხისგებელი რომ მანქანა იყოს წესრიგში მაგრამ თქვენ ეს არიცით რომ გადაიწვა ნატურა თქვენ არიცით რომ საწვავი დაუშვათ რაღაც სუდი საწვავი ჩაასხით და ამიტომ დაიწყო ბოლვა ხო მანქანა ამას ვინ დაკონტროლებს პატრული და ნუ დაველოდებით ჩვენ ამ ეგდათვალერებას უკვე შეუძლია პატრულმა რომ ეს ყველაფერი დააკონტროლოს დაუშვათ ავტო ავტომობილს არ აქვს ფთა ან არავს ბამბას. და რატო რატო არაკონტროლებენ ეხლა რა უშლის ხელს პატოს? ეს არის მეა უბრალოდ უნდა გაიცეს ბრძანება, რომ ეს კანონში დევს, რა თქმა უნდა, თუ წინცिमा გადამწარია, მაგრამ მე აქვე მითხა ხაზი გაუსვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ჯარიმები იმ წუთშივე. ანუ ეს არის გაფრთხილება, რომ ადამიანმა არ იცის, რომ გადაიწვა, უბრალოდ უნდა მივცეთ დრო. ეხლა თუ ღამის საათებში ჩვენ 2:00-ს და 3:00-ს ვერ მივწერთ, იმიტომ რომ ყველაფერი დაკეტილია. Ну გასაგებია, კონიურული ბალანსი განსხვავობები იყო მე შემემთვამ, ერთხელ ფარი იყო გამომწoare ჩემი მეგობრის მანქანის, 마შुकी და ანუ არ ვიცოდით, გაგვაჩერეს, გვითხრეს, მაგრამ ღამე იყო და ნუ რაღაც ვადა მოიქცეს იმისთვის, რომ ეს გაგვუწიეს. ანუ კანონიკა არსებობს უბრალოდ რომ შაოდეს და როდესაც მანქანა ბოლავს, მე მესმის, რომ იმ ადამიანს სულ არ უნდა რომ ბოლავდეს და პრობლემა აქვს, ანუ ფინანსური მაგრამ იმას არა აქვს არანაირი უფლება რომ ჩვენ მოგწამლოს. აქედან გამომდინარე, რა ხანის მანქანით დადის, ესე იგი რაღაც ბიზნეს აწარმოებს და კეთილინებოს და ქშირად რემონტებს ეს ავტომობილი, ან გადაチェნოს და საზოგადოებრივი ტრანსპორტით იაროს. აქედან გამომდინარე, იმან ააუცილებდა, ეს იქნება 2 დღიანი ან 3 დღიანი ვადა, ამის შემდეგ ააუცილებდა თუნდა მ განამოწმდეს, ანუ ის ბაზაში შედის და თუ კიდევ გამოორდა და იმან უგულო, ანუ არ გააკეთა როფერი, აუცილებდა, მიდის უკვე ჯარიმაზე. ბატანა ზურა კითხავთ უკაცრავად მე იმ შე ანუ ცოტა დავიბენი იმ შემთხვევაში თუ ჩვენ კაინონში ეს გაწერილი გვაქვს თუ ანუ არსებობს მექანიზმი რომლის საშუალებითაც პატრულმა ეს უნდა გააფრთხილოს ماشي რატო არ აფრთხილებენ ან რა არის საჯირო იმისთვის რომ გააფრთხილონ მათ ანუ პრემიერისგან კარგულება თუ მოხალახეების მოთხოვნა მოხალახე ცხადია რომ ის არ მოითხოვს რომ გააფრთხილოს იცით რა შეა საკმე აუცილებლად უნდა იყოს ეს კანონი უნდა მუშაობდეს და მუშაობს კიდევაც სოთაშორის არის შემთხვევი, როდესაც პატრული აჯარიმებს და აფხილებს და ყველაფერი, მაგრამ ეს არ არის აი სისტემატიური ხასიათი და რაღაც მე მინახია, რომ წესს პატრულის ჩაივლის და ზებრაზე დგას პირდაპირ მანქანა, ზებრაზე ამ ზებრამდე უნდა იყოს 5 მეტრი დუკან, ამ 5 მეტრის შემდეგ თუ საერთოდ შეიძლება იგაჩერება და შეიძლება პატრულის დგას წინ ზებრაზე. არა, პატრული რომ დგას, გასაგებია, ნუ ეს კიდე გასარკვევია, რა თქმა უნდა დგას, შეიძლება რაღაც ესეთი კრიტიკული სიტუაცია, მაგრამ წესს დგას და უბრალოდ არაფერი უბრალოდ კეტავს კიდე გზას, რა თქმა უნდა ეს შეუღებელია აბსოლუტურად, ეს მაგალიცაძლევს იმ პირიكي თუნა მისცეს პატრულმა მაგალითი, რომ ეს არ უნდა გადაიკეტოს გზა. რაც შეიძლება დავუბრუნდეთ ის ამ ეს არის ეგ დათვალიერება და ეგ დათვალიერება ნიშნავს იგივე წნევის გაზომვას, ანუ ადამიანს, ვთქვათ, წნევას უზომავთ და გეუბნებით, რომ ის ამ წყობში ან არ არის წყობში, აი ამდაგვარი რამეა. არავის არ ეგონა, რომ ეგ დათვალიერება ნიშნავს, რომ ვიღაცა გაგვირემონტებს მანქანას. ეს არის ჩვენი ფინანსური ესე იგი ხარჯები, ხარჯები და ამის შემდეგ კიდე ვიხდით რა გარკვეულ თანხას, რომელი თანხის საფასურადაც გვიმოწმებენ მანქანას და გეუბნებიან, "ვარგისია თუ არ არის, ვარგისი და არავის არეგონა რომ ის 1 წლიანი და 2 წლიანი რაღაც ანისა იიღებს თავის თავზე ის ობიექტი რომელიც გაგვიტარებს. როგორც კი გამოვა მანქანა იქიდან, ის პასუხისგებლობას იხსნის და იტყვის რომ ამ წუთას ის იყო ნორმაში და რომ გავიდა. აქედან ამ დიდი გასძიმისა რაღაც დეტონაცია მოხდა და ბოლავს. ანუ ეს ადრე იყო ფულის მარხი როგორც ცანაბ ჩენობატონმა. დღეს რა თქმა უნდა შეიძლება ის იყოს შორ მართლა რაღაც მომენტისთვის მოწესრიგდეს და ეგეც კარგია თუმცა უნდა ვიცოდეთ гонирули танхауна იყოს აუცილებლად და არანა არავითარ შემთხვევაში უცხოეთიდან არ უნდა იყოს მოწეული ვიღაცეები პრობლემები. იცით რუსია საქმე იყოს ესეთი მომენტი რომ უნდა დათ გერმანიიდან შემოიყვანოთ ძალიან დიდი ინვესტიცია უნდა ჩაიდოთ. ეს არის ქარხანა და რაღაც ისეთი სადაც რაღაც დოვლათი შემოიყვება. მითხავას განახორციელებდა. რა მიზეზი რა იყო? ესეთი არგუმენტი იყო. ესეთ აი როარ მოხდეს გარიგება კარტელებს შორის იქნებ უცხოელი როგორ გეკადრება თუ პარტნუტან არ ხდება, გარიგება რა როგორ მოხდება იქ. ანუ ვიღაცამ უნდა 80% წაიღოს გერმანიაში, 20% რატო სა სადასახელოში და რატომ, როდესაც შეიძლება რომ სახელმწიფოში მოგესესხოთ. გასაგებია, როგორ როგორ განვახორციელოთ ამაზე. ისევ დავუბრუნდებით, იმიტომ რომ თქვენ საინტერესოა, თუმცა იკლი თქვენ მინდა კითხოთ, გარდა იმისა რომ მანქანა უნდა იყოს წყობში, ანუ რატომ უნდა იყოს მანქანა წყობში? ხო გარდა იმისა რომ ფარები უნდა ანათებდეს და ასე შემდეგ, ეს გარკვეულ გავლენას ახდენს ჩვენ jamming-ს. და ეს ხოიკი ბიოეკოლოგიაზე, უსაფრთხოებაზე, ამ ხრი მოქ, ანუ ჩვენ როცა საუბრობთ ხოლმე ამაზე ისმის საუბარი, რომ ეს არის არამომგებიანი, გადაწყვეტილება, ხელი არაპოპულარული, ხელისუფლების და მას შეიძლება არ იმდოდეს ამ მოქეულის განადგენება, იმიტომ რომ ბევრი ადამიანს მოუწევს უარისკმა ამ მანქანაზე, თუმცა მეores ხრის არალი, რომელსაც არაფორმაში მყოფი მანქანები აყენებენ, იგივე მოქალაკეებს ძალიან დიდი. ამაზეც მე მგონი საჭიროა ინფორმაცია მივაწოთ ხო მაყურებელს. მე მინდა ესე მარტივად თქვა, ანუ ჩვენ თუ დაუფიქრდებით იმას, რომ 2004 წელს როცა ის გაიყიდა ეს ამბავი, მაშინ ავტომობილების რაბუნდობა იყო სადღაც 400.000 საქართველოს მასშტაბით. დღეს არის 2015 წელი და დღეს ავტომობილების რაბუნდობა დაახლოებით 1 მილიონს აღწევს. ანუ გავორმაგდა ფაქტობრივად ამ წლების განმავლობაში, ანუ რა ხდება, ავტომობილების რაბუნდობა იზრდება, იზრდება ასევე გამონაბოლქვის რაბუნდობა, იზრდება ის დამაბენზურებლები. ჩვენთან ან როგორც ვთქვით, ქვეყანაში არ არსებობს ეგრეთ წოდებული საწავის კანონ კანონმდებლობით ადგენილი მონიტორინგი, ანუ ნებაყოფლობით არის შემოწმება, საწავრივ შემოდის, არ ვიცით რა შემოდის, რომელი კომპანია რას ყიდის და ასე შემდეგ. ნუ არსებობს კომპანიები თვითონ აი მიმართავენ ხოლმე ორგანიზაციებს, რომ ჩაატარონ კვლევა და ამობენ ესეთი خارიხის საწავია, ასე ხდება და ასე ხდება. მაგრამ რუსა სახელმწიფოს მხრიდან ახდებია ესეთი მონიტორინგი ძენელ დასაშვებია, ხა რომელიღაც კომპანიის მიერ შემოწმებადი და შესაძლებელია მოສაღლებასაც არ დაიჭiros. ეს არის პირველი. ჩვენი ორგანიზაციის მიერ დაახლოებით ერთ წელს უკან დაიწყო პროექტი ჰაირის ხარისხის მართვის სამოქალაქო მონიტორინგი. ეს იყო სოციალური პროექტი, რომელიც ჩვენ მოორგანიზაციამ განახორციელა ამერიკის თავრევების ხარდაჭერით. ჩვენ დაახლოებით 40 სენსორი, ესე რომ ვთქვათ, პატარა დავაყენეთ საქართველოს მასშტაბით სოფლებს ხალხებში. ძალიან მნიშვნელო ურთიერთობაში და თანამშრომლობაში მივყოფებით ასევე განმსაზღვრავს 30%-დან როგორც თვითონ ჰაერის ხარისხის მონიტორინგი და შეფასება ძალიან ძვირი უჯდება სახელწოდებას იმიტომ რომ დაახლოებით 15-დან 20000 ევრომდე შეიძლება ის თვითონ დანადგარი რაც ამას ონავს ჩვენ შევიძინეთ ეს დანადგარები პატარა სენსორები ჰოლანდიელი და ამერიკელი სტუდენტების მიერ შექმნელი ნიუ-იორკში ანუ შექმნა ესეთი ორგანიზაცია რითაც ანუ ეცადნენ ეს სტუდენტები გამოიზომათ ჰაერის ხარისხის გამონაბოლქვის კონტროლი აფილიკო შევიდნენ 40 დავაყარეთ, მიხუღეთ, რას. აა საქართველოს ქალაქები ძალიან დავინძურებული იყო, ჩვენი მონიტორინგის სისტემის განხორციელების მი. რომელია ყველაზე დავინძურებული ქალაქები შეგვიძლია? აა ყველაზე დავინძურებული, რა თქმა უნდა თბილისი არის. შემდეგ მოდიოდა. ზის შემდეგ მოდიოდა ქუთაისი, ბათუმი და თბილისზე ბათუმზე რა ერთი კარტი. ეს ინდუსტრიული ქალაქები არ არის დავინძურებული. კი ქუთაისი ზესტაფონის და ბათუმი შეფათაშორის, მაგრამ თბილისზე იყო ესეთი კარგი, ძალიან აა წერტილოვანი დარტყმა და რა ჩვენ თვითონ გაგვიკვირდა ანუ რუსთაველზე როცა ჩავატარეთ მონიტორინგი გარკვეული ადგილები იყო სუფთა თიქმის და ჩვენ ვიფიქრე თუ ახლა როგორ შეიძლება რუსთავოს ამხელა მოძრაობა მოძრაობა ამდენით და მოძრაობაა და წარმოვიდგინეთ რომ ახლა როგორი როგორ შეიძლება სუფთა იყოს მაგრამ რა ანუ ეს სენსორები აფიქსტრიეთ და რა თუ გზისპირას ვაყენებდით მაგრამ სადაც parke იყო, gamtswaneba იყო, ანუ ხეების მასა იყო ძალიან ბევრი, იქ ცოტა შემშეშებგული იყო ეს, ანუ ხო, აი ჟანგბადზე იყო მეტი ორიენტაცია და ამით დაავადგინეთ, რომ თურმე აი თუმეტი gamtswaneba ექნება ქალაქში, თუმეტი სიმწვანე პარკები, სკვერები, ეს უფრო ესეთი მწვანე რაღაცა, უფრო მეტად უსაფრთხო და ესე რომ ვთქვა, ეკოლოგიურად უფრო თა იქნება ქალაქი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი პრეზენტაცია გავაკეთეთ, საინფორმაციო კამპანიებიც გქონდა და ეს ვისებ ჰაილზე არ გაგვეკეთებია ჩვენ რა თქმა უნდა ევროკავშირის კამპენდობიტაც გავითვალისწინეთ რაღაც რაღაცები შევისწავლეთ შემოვიტანეთ საქართველოს გვინდოდეებს გაგვეკეთებინა და ამას ვფიქრობ თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ზუსტად ხელმანძილი გადაცემის თემას ამ იმული დაგდათვალიერებას იმიტომ თუ ავტომობილი შევისწავლეთ დათვალიერების ესერო ვთქვათ ფოქსი ანუ კუცი და ესერო ვთქვათ გადის თუ ვიტყვით რომ ეს იყო ევრო საბჭოს სტანდარტებით ნებისმიერი მანქან ავტომობილი შესაძლებელია თუნდაც ის რუსული წარმოების ავტომობილი ავტომობილმა გაიაროს ეს ყველაფერი ძველი სტანდარტებით მაგრამ თუ ახალეს სტანდარტებით მიუდგებით ამას ვერ გაიგuels რა არის ეს სტანდარტები და თუ არის გაწერილი გეგმა ეს არის ქეისის გამონაბოლქვის თეორიის გამონაბოლქვი წლების მიხედვით არის მაგას ჩაგადერები ანუ არ შეიძლება მაგალითად იგივე ჟიგულა და მაგალითად რომ ევრო 3-დან ევრო 4-ით გავატაროთ, ხო? ის წლების მიხედვით, როდესაც გამოვიდა იმას katalizatory-ი არეკუტნის ამ მანქანას, არის ავტომობილებს, რომელსაც ღვედებიც არეკუტნის, ესა დეტრო მანქანები და აქედან გამომდინარე ზუდათ მაგას ეძახის, მაგრამ აკვენ მინდა თქვა გამომდინარეობთ თან დაკავშირებით, შეგინებართვით, რომ katalizator-ზე იყო ლაპარაკი ძალიან მეوري თუ გახსოვთ? კი, კი. და მე მითხრა, ოხსნს ფაქტები რაფაც ხო? არა, არა, კატალიზატორი, ესეთი რამ არის, ხო, აგიხსნით და თქვენც მიხვდებით. 500 გრადუსზე როავა კატალიზატორის ტემპერატურა, მანქინი წખებს მუშაობას და 800 გრადუსამდე აქვს. აი, 800 გრადუსზე უკვე ნავსესტო რო იყვიან, მანქინი მუშაობს კარგად, მაგრამ იწખებს 500 გრადუსზე. კატალიზატორი როავიდეს 500 გრადუსამდე, მას ჭირდება 10 კილომეტრიის გავლა. ეხა მე მაქვს ესეთი შეკითხვა. თბილისში რამდენი ადამიანი ცხოვრობს, ისეთი რომლებიც სამსახურში წასვლეს, 10 კილომეტს გადის? ალბათ 80% ვერ გაგვის, იმიტომ რომ ძალიან პატარა ქალაქია თბილის. აქედან გამომდინარე ეს არ ნიშნავს იმას, რომ კატალიზატორები უნდა ჩავხსნათ. არა, არ ნიშნავს, მაგრამ მე გიხსნით, რომ კატალიზატორის მუშაობა, ეს არის დიდ, დიდ ქალაქებში. აი, დაქოქვიდან გათიშვამდე გुलिसხმობთ ათი კილომეტრი. აი, დაქოქავთ. დაქოქავთ და უძრავობას 10 კილომეტრი უნდა გაიროს მანქანამ, რომ დაახლოებით 500 500 გრადუსამდე ავითდეს და დაიწყოს მუშაობა, არ მუშაობს კატალოგი. ბადანესურა გასაგებია, მაგრამ ჩვენ ევროკავშიrpartან ასოცირებაზე ხელი მოწერილი გვაქვს იქ Guide-ს მე მგონი ეს რეგულაცია რომ უნდა ადრეთ უკიან გავატაროთ ავტოტექ და თვალიერება 2017 წლამდე გადაიწია, მე ვხედავთ იმისა რომ უკვე უნდა გარკვეული ნაბიჯები გადაგვდგა და დაგვეწყო ეს პროცესი. რაიმე გეგმა თუ არსებობს თქვენ თქვით რომ გერმანელი ექსპერტები თქირმა რომელიც უნდა გაეხორცელებინა ეს გადაიფიქრეს. რაიმე სამოკ ето как марс эпопс кто اكو схатч хоть видите рари есть упро мэриасу то мэре 2017 дан и сеудается может შეიძლება гадаидос кидевос именно мапатия раши раши этит сакме ту чун инфраструктурас ар мовацэс ригет киде гадаидеба игиве сацоавис харисхи игиве гзебис харисхи игиве ой сацобები видите раис гамонаבולდი მე раткмаунда манхаნების манхаნების გამო არის сацоბები მაგრამ არანაikle პრობლემა არ არის, როდესაც მარკანის და რბარიც ანუ უზრუნოების წესები არის. დიახ, მეორე პრობლემაა, თუმცა ამ შემთხვევაში სტრატეგიის არსებობა მნიშვნელოვანია, რომ 2017 წელს მაინც გარკვეული ნაბიჯები გადავდგათ და არ როგორი იყო ჩვენს ჩართული იყო ჩვენი ორგანიზაციას ყველა ჩვენთან გან 2008-12 წლებში არსებობდა სტრატეგია, 2008 წელს როცა აქცენტი მნიშვნელობა დაიწყო საქართველოსში, მაშინ ცოცხლი ბანკის პირდაპირ მოთხოვნა იყო, რომ ა კზები მშვენებლობა პირ დაიწყებოდა თუ სახელმწიფო არ დაიწყებდა სტრატეგიაზე მუშაობას და მაშინ ძალიან ბევრი უცხება ჩაერთო სოფლიო ბანკები ევროპის ბანკები ამჟამად და დაიწყო მუშაობა ნუ შეიძლება სტრატეგია 4 წლის რა თქმა უნდა მაგრამ სამცხარაო პრემიერის პრემიერმინისტრ მოწერელი არისო ხელი იმ დროინელ პრემიერმინისტრს მეერ და ეს დარწას ჩარჩო ხელშეკრულებასავით ასე ვთქვათ რომელიც ახლა დაიწყებულია, ცხადია ალბათა რამე ახალზე მოხდება. და ეს უნდა განხორციელებულიყო და სამისტროები მაინცtildeობენ რომ ამ სტრატეგინას ჩარჩო ხერხებიდან ესე რომ ვთქვა, ამოიღოთ კომპონენტები და განეხორციელებინათ თავიანთი სურვილი სამეფო კეთილი კეთილინება საქართველოსთვის. თუმცა ეს ბონონტი ვერ განხორციელდა, იმიტომ რომ ყოველთვის ჭირდება პოლიტიკური ნება, ანუ ეს ისეთი თემაა რომ საგზაო სამფრთხება ზოგადად ეს ტრანსპორტის პერო ისეთი არო თუ პოლიტიკური ნება არ არსებობს და კეთილი ნება შეიძლება ჩვენ ელემენტარული თითოეული მოქალაქე ვერაფერს ვერ გადავწყდავთ არი ცოტა მაღალ დონეზე გადაწყვეტილია ეს არის ეს პოლიტიკური ნება დღეს როგორც ის ეს გზელდება გზების შექმნელობა და რამდენიმე შეხვედრა გქონდა ჩვენ ძალიან ბევრი კონფერენცია ჩატარდა იმის შესახებ რომ საქართველოს არასებობს ერთიანი წამყვანი სააგენტო ანუ სურგერ ბევრ ქვეყანაში არსებობს ეთეს რაღაც არ წამყვანი სააგენტო არსებობს ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო უწყებაში შეიძლება იყოს ზოგადად სახელმწიფო გარეთ რომელიც რეგულაციას კოორდინირებას უწევს ყველა თოთ საპატრულო პოლიციაში ინფრასტრუქტურის სამინისტროში გზების სამართა და ყველა აბსოლუტურად და ინფორმაციას აგროვებს და ცილოს ქვეყანა გადაარჩენოს ამ ტრანსპორტის დარგიდან რა ესე ვთქვათ დაავადებს ისინი ქვეყანა ამ ჩვენ ხონდა რამდენიმე შეხვედრა და ფიქრობ ალბათ აღახლოს მომავალში დაიწყება ამაც მუშაობა სამწუხაროდ ძალიან ბევრი სატრანსპორტო კომისია შექმნილა თუნდაც პრემიერ-მინისტრის ბრძან ზე მაგლა მაგრამ ამას ეფექტი არ ქონია რადგან ერთი გადაწყვეტლება იყო რომ ამ ტეგდათვარებასთან მიმართებაში უნდა ყოფილიყო ეს საქმე მაგრამ უცებ გაჩერდა შემდეგ ის ის გრძელდება თითქოს ის ჩერდება და ანუ კონკრეტული გეგმა მაინც არ გვაქვს ამასაც შეიძლება და მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს იმისა რომ ჩვენი საქართველოს გზები შენდება და სოფლიო ბანკი აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ აიძულოს ასერბაიჯანის მთავრობა იმუშაოს სტრატეგიაზე და ერთიან ეროვნულ გეგმაზე და აბსოლუტურად რა ვიცი пода ჩვენતાگانی ორგანიზაციები კერძო პირები ავი ყველამ უნდა ჩავერთოთ და ეს არის პრობლემა რომელიც არამართოს სახელმწიფოს არამედ თვითონ ჩვენતાგანსა და ყველა ჩართულობა საჭიროების მიერ ჩვენતાგანის გასაკვირველია ჩვენ ალბათ ჩვენი გადაწემას თუ ისე ჩავერთოთ ხო მეუბრუნდებით ამ თემას მნიშვნელოვანი თემა ანამდე სანამ დაუბრუნდებით unda დავამთავროთ ეს ნაკილი unda გადაიხავოთ დიდი מטლობა ზურაბეჟაშვილი ირაკლი ზორია იყვნენ ჩვენთან სტუმრად ჩვენ საოპერო თვითავტოტექს და თვალიერებაზე მასთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრებები შეგვი სリエტ მოგყეანები Facebook-საც მოგწერთ, აგვაინტერესებს ახლა ჩვენს ეთერში კლიპ მუსიკალური ვიდეოს დროა. შემდეგ მოამბე ჩაგwertება და რამდენიმე წუთში დაგიფრონტებთ თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.